ეს არის პირველი ფოტო, რომელიც გადავიღე იმ მომენტში, როდესაც ჩვენზე იწალადა და ფაქტები შენახოს ვცდილობდი. ეს ახალგაზრდა ქალი, რომელსაც ვინაობის გამხელა ჯერჯერობით არ სურს, მასზე ძალადობაში ცნობილ სპორტსმენს, მოკრიბე გიორგი ყუშიტაშვილს ამხელს. ცემის კვალი დღემდე შეუიარაღებელი თვალითაც ეტყობა. საუბარი უჭირს, თუმცა ცდილობს 23 ოქტომბრის მოვლენების ზედმიწევნით გაიხსენოს. იყო რუსეთში ეს პერიოდი, შოუთ ფაქტის დღეს ჩამოვიდა იმ დღეს, გამომიარა ვიყავი ჩემს მეგობრებთან ერთად, ის მოვიდა თავის მეგობართან ერთად, რომელიც უნდა დაგვეტავებინა რუსთავში, წავიყვანეთ, გზაში მიიღო ნარკოტიკულ საშუალებას მარიხუანა და როდესაც არ მინდოდა რომ ჩამდგარიყავი მის მანქანაში, უკან არაფრთხილ მდგომარეობაში, რადგან იყო გამოიძახე ტაქსი რუსთავიდან, მაგრამ დამიყოლია რომ გამეუქმებინა და გამოყოლოდი და მე წამოვყევი. ამის შემდეგ მანქანა ვარკეთილში გიორგი ყუშიტაშვილის სახლთან ჩერდება. როგორც ახალგაზრდა ქალი ყვება, სახლში მიპატიჟებაზე სპორტსმენს უარი უთხრა და ტაქსი გამოიძახა. კონფლიქტიც მალევე ყუშიტაშვილის მანქანაში დაიწყო. საბოლოო ჯამში, როდესაც გამოვიძახე ბოლო ტაქსი და მიწევდა 15 წუთი ლოდინი და რადგან ციოდა, გადავწყვე მანქანაში დავლდებოდი და თან რაღაც თემა მინდოდა რომ განმეხილა. და ამ დროს შევკამათდით, თემა ეხებოდა მესამე პიროვნებას და ვუთხარა რომ თუ თვითონ ვერ მოაგვარებდა ამ საკითხს, მე მოვაგვარებდი და რამდენიმე წამში მოვკიდე უბრალოდ ტელეფონს ხელი რომ ტაქსი მენახა რა სად იყო და ამ გიორგიმ გადაწყვეტა რომ რატომღაც იმ მომენტში ვაკეთებდი ამას. ქალი ყვება რომ წაკამათების მიზეზმა სპორტსმენი იმდენად გააღიზიანა რომ ქალს სერიოზული ფიზიკური დაზიანებები მიაყენა. მომკიდათ მაშინ ხელი უეცრად, მეცათ მაშინ მარტყმევინა თავი სკამის მისაყურებელ თავის მისადებზე და მე ტელეფონი ხელში მეჭირა და ვიფიქრე რომ შევაშინებდი, არ ვიცი აფექსის კომერობაში რატომ გადავწყვიტე, მაგრამ ჩავრთე ვიდეო და ვიდეოსთან ერთად ჩაერთო ავტომატურად ფლეში, რომელზეც ჰქონდა უარესი რეაქცია. 112-ში დარეკვა მოასწრო. საგამოძიებო უწყებებმა წესით მარტივად უნდა ამოიღონ ის ჩანაწერი, რომელშიც ახალგაზრდა ქალის განწირული ხმა ისმის. როდესაც მიხვდა რომ ვისაუბრებოდი 113 ოპერატორს, მოვიდა მანქანის ჩემი მხრიდან, გამომიღო კარი. მე ამ დროს ელექტროშოკი მქონდა გამზადებული ხელში და პარალელურად ვეუბნებოდი გიორგის რომ არ მომკარებოდა, თორე ელექტროშოკს გამოვიყენებდი. თან ვისაუბრებოდი ოპერატორს და როგორც კი ოპერატორმა გამითიშა ტელეფონი, მაშინვე მომკიდა ფეხებში ხელი და მანქანიდან დაახლოებით 3-4 მეტრის ხრეშიან გზაზე მათრია იდაყვებით, საჯდომით და ზურგით. ქალის განწირული ყვირილი 23 ოქტომბერს დილის 4:00-ზე წესით მეზობლებსაც უნდა გაეგოთ. ძალადობის მსხვერპლი ყვება რომ რამდენიმე სახლში შუქიც კი აინთო, თუმცა დასახმარებლად არავინ გამოსულა. სამაგიეროდ მეზობლებს შეუმჩნეველი არ დარჩენიათ ეზოში ფორმულას გადამღები ჯგუფის მისვლა. მომხდარიდან 4 დღის შემდეგ შაბათის ფორმულა შემთხვევის ადგილზე მივიდა. თქვენ თუ გაიგეთ, აი ამ ქალბატონის ხმა დაახლოებით ღამის 4:00-ზე მოხდა. ღამის 4:00-ზე მოხდა ეს ამბავი აი ამ სადარბაზოსთან. არაფერი არ გამიგია. მართლა, მართლა ბავშვებს ვიცავარ, მართლა არაფერი არ გამიგია. იცნობთ გიორგი ყუშიტაშვილს? ვიცნობ, არ ვიცნობ ფიზიკურად ვიცნობ, მაგრამ არ ვიცნობ. ფიზიკურად ფოტო რო განახოთ შეიძლება რომ გაგახსენდეთ? ხო, აბა. ღამში ვერ დავინახე მე ფიზიკას. აი მაგალითად, აი ეს მამაკაცი. არა, ასე არ ვიცი სიახლოდან არა. არა. შაბათის ფორმულა სპორტსმენს სახლთან დიდხანს ელოდა. საბოლოოდ მას ტელეფონზე დავურეკეთ და ამის საკუთარი ვერსიის მოყოლა გთხოვეთ. ალო. ალო გიორგი, გამარჯობა. გამარჯობა. ტელეკომპანია ფორმულადან გიკავშირდებით, რამდენიმე შეკითხვა გვაქვს თქვენთან, თქვენ სახლთან ვართ, თუ შეგიძლიათ რომ ჩავწეროთ ინტერვიუ. ძეჩემ სახს არ აგენდოთ. რამდენიმე შეკითხვა გვაქვს თქვენ ბრალდებული ხართ ქალზე ძალადობაში. მინდა რომ თქვენც მოგისმინოთ და ამამდის თქვენი ვერსია რომ გითხრათ. 23 ოქტომბრის ღამეს ხომ არ გაგიგიათ დაახლოებით დილის 4:00-ზე ქალის განწირული ყვირილი რომელიც დახმარებას ითხოვდა? არა, არ გამიგია. გიორგი ყუშიტაშვილს იცნობთ თქვენ? არა. მინდა გიორგი ყუშიტაშვილი? მოკრივე, აი აქ ცხოვრობს გვერდზე სადარბაზოში. არა, არ ვიცი. გიორგი ყუშიტაშვილის სახელი და გვარი მეზობლების უმეტესობას არაფერს ეუბნება. სავარაუდოდ იმიტომ, რომ როგორც ძალადობის მსხვერპლი ყვება, სპორტსმენი დიდ დროს რუსეთში ატარებს. ქალი ამბობს, რომ ყუშიტაშვილი ძალადობისა და ნარკოტიკის მოხმარების ფაქტის გამო პირველად 3 წლის წინ რუსეთში დააკავეს. იყო ნასამართლები რუსეთში და სხვა შეერს ამ ფაქტი ძალიან სიამაყით მიყვებოდა, როცა ერთად ვიყავით.
ჩემთან კომუნიკაცია ქონდა. სამხედროს ცემის გამო, ცხვირის გატეხვის გამო და ასევე ნარკოტიკის ამოღების გამო, მაგრამ იქაც იმიტომ რომ უამრავი ფარველი ყავდა, იმიტომ რომ უამრავი ფედერაცია იცავდა, გამოუშვეს, მაგრამ წამოვიდა პირდაპირ საქართველოში და საქართველოს სახელით გააგრძელა ასპარეზზე. გავლენების გამოყენება სპორტსმენმა ამჯერადაც ცადა. დაზარალებული ყვება, რომ ყუშიტაშვილის მიგზავნილი შუამავლები მას საჩივრის გამოტანისკენ მიანიშნებდნენ. აზრი არ აქვს და მოეშვას, ნუ მიგზავნის ვიღაცებს. მეათე ხარ უკვე ვინ გითხრა შენ? მე დამირეკე სამი ქვეყნიდან აქ. პრეზიდენტმა დამირეკა ბოქსის, ჩემმა ფედერაციის კიდე და რავი. პოლიციამ დაზარალებული ქალი და ძალადობაში ბრალდებული სპორტსმენი ისანი სამგორის რაიონის შინაგან საქმეთა სამმართველოს პირველ განყოფილებაში გამოკითხა. პროკურატურის ინფორმაციით, სპორტსმენი დაკავების დროსაც არაფხიზლ მდგომარეობაში იყო. 23 ოქტომბერს გამთენიისას აქ მოიყვანეს გიორგი ყუშიტაშვილი, მოკრივე. არაფხიზლ მდგომარეობაში იყო ჩვენი ინფორმაციით, უკაცრავად. წინასწარი დაკავების იზოლატორში სპორტსმენმა მხოლოდ 24 საათი გაატარა. ის სასამართლომ გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. პირველ რიგში, როდესაც აღკვეთღვანისებაზე მსჯელობს მოსამართლე, გარდა ადანაშაულის სიმძიმის, ასევე ითვალისწინებს და თვითონ უშუალოდ ბრალდებულის პიროვნებას, მათ შორის წარსულში მის მიერ განხორციელებულ ქმედებას. არის ინფორმაცია, რომ ეს ადამიანი წარსულში პოლიციელთა თავდასხმისთვის იყო ნასამართლები და ასევე ნარკოტიკული დანაშაულისთვის, რაც საკმაოდ მძიმე მუხლია. შესაბამისად, გაუგებარია, როდესაც ჯერ ერთი ძალადობა გენდერული ნიშნით საკმაოდ სენსიტიური ქმედებაა და პლუს ამას თუ გავითვალისწინებთ ბრალდებულის პიროვნებას, ცოტა გაუგებარია, რატო შეეფარდა კონკრეტულ პიროვნებას, ამ შემთხვევაში გიორგი ყუშიტაშვილს, აღკვეთი ღონისძიების სახით გირაო. მომხდარის შესახებ საეჭვო დუმს კრივის ფედერაციაც, მათ ამდრომდე კომენტარი არ გაუკეთებიათ. პროკურატურის ინფორმაციით, ან ძალადობის ფაქტის დროს ეს ადამიანი იმყოფებოდა ნარკოტიკული საშუალების ზემოქმედების ქვეშ და ეს არ არის საკმარისი საფუძველი, რომ მასთან თანამშრომლობა შეწყვიტოთ? კომენტარი როდესაც გაკეთდება ფედერაციის მხრიდან, საქმის კურსში იქნებით თქვენ. და როდის გაკეთდება კომენტარი, უცნობია? უახლოეს მომავალში. ქალზე ძალადობის საქმეზე თბილისის საქალაქო სასამართლო 13 დეკემბერს იმსჯელებს. საინტერესოა, ამჯერად მაინც თუ გათავისუფლდებიან პასუხისმგებელი პირები ცნობილი სპორტსმენებისა და მათი მფარველების გავლენებისგან. 24 წლის ძალადობის მსხვერპლი კი დანებებას არაპირებს. ამბობს, რომ საქმეს ბოლომდე მიიყვანს და ამით კიდევ ერთ პრეცედენტს შექმნის.